Cavcazia da საკუთრებ საქართველო გეოპოლიტიკური, სტრატეგიული, ეკონომიკური, ეკოლოგიური, კონფესიური თვალსაზრისით ისტორიულად და განსაკუთრებით დღეს ფეთქებად და უნდა ითქვას აქტიური ველის რეგიონს წარმოადგენს. შესაბამისად, ერთაშორისი ურთიერთობანი ერთ-ერთი უპირველესი პრობლემაა და მისი ჰარმონიულა ჩამოყალიბება, როგორც ქვეყნის, ისე რეგიონისა და მე ფიქრობ არ გადავამატებ თუ იტყვი, მსოფლიოსთვისაც უმნიშვნელოვანეს სამოცანათა რიგში რჩება. Am crib, cartul evrau lurtier tobeps, când au cerut la cele baitca, spadali ișviatat, tu srulia da tarmoedzevna în soplios istorieși. Sa cartul os istorie, și am guinaha ori uzuele sieris, brau sau cunovani, și dobiani lurtier tobebis magaliti. Da, mezazet var moharuli, rogorț cartul cați, Ceva ce n-a prebma, cartelta da, evreuta ce n-a prebma, dise, ahvașene, tens, arăciole brui, tazare, amulcir, tope, viserom, martac, arcopilam, troba, arcopila, isube, durobani, romelic, bravo, kvekanas, șeho, sau cu netaganul lubași. Ce n-i lecție este tema, ari sa cartelul se evreuta istoriisa, da, cartul ebrau urtiertobata istoriis purtselebis chveneba, mitumetes chven vimqopebit, me pikrob martats ert-ert saintereso muzeumshi, romelsats hkia didebuli rabinis sazogado moghvatis David Baazovis sakheli da suli sakhelzodeba aris David Baazovis sakhelobis sakartvelos ebreelta da cartul ebrau urtiertobata istoriis muzeumi. Me mimăcinia rom, răcan ce nu te toba guac, ceans mama va tau bastan, dide bu student tau bastan, rom metnaclebi tuat popularul în acea șevetă tot ma vrem academie urat gal nu cet es istoria, între rom es martat moi tot istorie ta academie urda mo gite bule bas, da es ceun genetica și aris sau cum te gamul bășe gătșa de bule. Me davitsqe paim uzvelesi periodidan rats chven gagochnia arkeologiuri da armarto arkeologiuri monatsemebi aiam saketrobtan dakavshirebit. Unda itkvas rom uakhlovshi arkeologiuri da paleoantropologiuri masalebi tkitsleba rom Evraziashi adamianis gansakhleba adre paleolitor ხანაში აფრიკიდან ახლო აღმოსავლეთისა და კავკასიის ტერიტორიების გავლით ხდებოდა. Გარკვეული კავშირები პალესტინა კავკასიას შორის მეზოლითსა და შემდგომ ხანაშიც ჩანს. Არსებობს მოსაზრება, რომ სამხრეთ კავკასიის ადრესამიწათმოქმედო კულტურის ფორმირება დაკავშირებული იყო აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთიდან მოსახლეობის ნაწილის ჩრდილოეთით განსახლებასთან. განსაკუთრებით შეახლოვეს ეს რეგიონები ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულში ავლენს, როდესაც პალესტინაში ვრცელდება ეგრეთ წოდებული კავკასიური, ეგრეთ წოდებული მტკვარ-არაქსის კულტურის ვარიანტი და იგი არის სახელდებული ვითარცა ხერბერტ კერაკის კულტურა სამხრეთ ისრაელის ტერიტორიაზე, რომ გამოავლინა დიდებულმა არქეოლოგმა კალბატონმა მირიამმა. Გარკვეული ურთიერთობები ჩანს შემდგომი პერიოდის არქეოლოგიურ კულტურაშიც. Პალესტინის ტერიტორიაზე აღმოჩენილი ბიქრომიული, ეგრეთ წოდებული ბიქრომიული კერამიკის წარმოება უკავშირდება ამიერკავკასიის სამხრეთით მდებარე რეგიონს. Ამიერკავკასიის ჩრდილოეთ დასავლეთ ნაწილში ეგრეთ წოდებული დოლმენური კულტურის გავრცელება როგორც ჩანს ხმელთაშუა ზღვის სამყაროსთან ურთიერთობის შედეგი უნდა იყოს და ამას წინვალეთ წარმოაჩენს ჩვენი არქეოლოგიური სკოლა, საქართველოს არქეოლოგიური სკოლა. Საინტერესოა, რომ არქეოლოგიასთან ერთად
ენათმეცნიერული მონაცემებიც მიუთითებენ მახლობელი აღმოსავლეთის საერთო კულტურულ, ისტორიულ და ენობრივი არეალის ფარგლებში ინდოევროპული, სემიტური და ქართველური ენების კონტაქტებისა და ურთიერთგავლენის შესახებ საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. Ზემოაღნიშნული ფაქტები, უნდა ითქვას მეგობრებო, გარკვეულწილად ეხმიანებიან ბიბლიის მონაცემებს ნოეში თავმომავალთა და მათ ქვეყანაზე განსახლების შესახებ. მოგეხსენებათ, ჩვენ ნოეს ერთ-ერთი შთამომავალი ვართ იაფეტიდები. სამისრეულ ლიტერატურაში არსებობს სხვადასხვა ჰიპოთეზა ქართველთა და ებრაელთა ნათესაობის საერთო წარმომავლობის შესახებ. მაგალითად, ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულის შუახნებში კავკასიიდან პალესტინა ეგვიპტეში მისულთა, რომელთაც განიცადეს შემდეგ კულტურული სემიტიზაცია, ნაწილის უკანვე დაბრუნება და განსახლება კავკასიის მცირე აზიაში. აღნიშნოთ, რომ კვლევართაგან საქართველოში ებრაელთა მოსვლისა და დამკვიდრების სხვადასხვა პერიოდი არის მითითებული. Სახელდება ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნე, ეს გახლავთ მეფე სალმინასარის ეპოქა, ძველი წელთაღრიცხვის მეექვსე საუკუნე, ეს გახლავთ ნაბუქოდონოსორ მეორის ეპოქა, ძველი წელთაღრიცხვის მეორე პირველს, ახალი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეებში, შემდეგ მეექვსე მეშვიდე საუკუნეებში, ბიზანტიიდან, მეათე საუკუნეში ხაზარეთის სახაკანოდან, გვიან შუა საუკუნეებში ესპანეთი, დასავლეთ ევროპიდან, საკუთრივ ესპანეთიდან და მე-19 საუკუნეში თურქეთიდან, ირანიდან, ერაყიდან, განსაკუთრებით რუსეთის იმპერიიდან და ევროპიდან შემოსულებით. ქართული საისტორიო ტრადიცია საქართველოში ებრაელთა მოსვლას ბაბილონის მეფის ნაბუქოდონოსორ მეორის იერუსალიმის აოხრებას უკავშირებს. ძველი მსოფლიოს ისტორიის მიხედვით ეს მოხდა ძველი წელთაღრიცხვის 586 წელს. Მე ხარც ვუსვამ ძველი წელთაღრიცხვის 586 წელს და შესაბამისად ებრაელთა ამ ტალღის საქართველოში მოსვლა დამკვიდრებას ჩვენ პირადად ვითვლით ამ თარიღიდან, ქართული ცხოვრების ამ მონაცემებიდან გამომდინარე. და გამოხდეს აი ქართული ცხოვრება, რაც გვაუწყებს. ძველი მსოფლიოს ისტორიის მიხედვით ეს მოხდა ძველი წელთაღრიცხვის 586 წელს. Მე ხალხს უსვამ, რომ 586 წელს ძველი წელთაღრიცხვისა და შესაბამისად ებრაელთა ამ ტალღის საქართველოში შემოსვლა დამკვიდრებას, თქვათ, აი ათვლა აი ამ თარიღიდან არის ჩვენს მიერ. აი რაც მიუთითებს ქართული ცხოვრება, რაც გვაუწყებს. Და გამოხდეს ამაშინა ჟამნი მრავალნი. Მაშინ ნაბუქოდონოსორ მეფემ წარმოსტყუენა იერუსალემი, ეს ბერძნული ფორმითა იერუსალემი, და მონითოტებულნი ურიანი მოვიდეს ქართლს და მოითხოვეს მცხეთელთა მამასახლისისაგან ქვეყანა ხარკითა, მისსა და დასხა არ აქვსა ზედა წყაროსა, რომელსაც ქვიან ზანავი. Ეს ამას გავუწყებს მე-11 საუკუნის შუახანებით დიდი ქართველი ისტორიკოსი და ეპისკოპოსი ლეონტი მროველის ქრონიკა ცხოვრება ქართველთა მეფეთა. ასევე დიდად საინტერესოა, მეგობრებო, რომ აღნიშნოს აი ამ ქრონიკაში შემდეგის აღნიშნა. ალექსანდრე მაკედონელის ეპოქაში დიდი მცხეთის ერთ-ერთ უბნად უბანი ურიათას დასახელება და იმ პერიოდში ქართლში გავრცელებულ 6 ენათა შორის ებრაული ენის არსებობის აღნიშვნაც. აი რას მოგვაუწყებს ქართლის ცხოვრება. ესე ენანი იცოდეს ყოველთა მეფეთა ქართლისათა, მამათა და დედათა. ძალზე საყურადღებო ინფორმაციაა. ქრისტეს ეპოქაში ქართველი ებრაელების ლონგინოს კარცნელისა და ელიოზ მცხეთელის ეს რაბინები ბრძანდებოდნენ, რომლებიც დაესწრნენ ქრისტეს ჯვარცმას და მიდიან მცხეთიდან. ეს ისტორია ყველასათვის ცნობილია. და მათ იერუსალიმიდან მოიღეს ქრისტეს კვართი. აგრეთვე დიდად საყურადღებო და მნიშვნელოვანია
დიდებული პიროვნებების ქართველი ებრაელების ელიოზის დედისა და მისი დის მოღვაწეობა. Ცნობა რომის იმპერატორის ვესპასიანის მიერ ახალი წელთაღრიცხვის 70 წელს იერუსალიმის აოქრების შემდეგ ებრაელთა ახალი ტაგვის შემოსვლა ქართლის დედაქალაქ ცხეთაში. ვესპასიანოს რომთა კეისარმა წარმოტყუენა იერუსალიმი და მუნით ოტებუნი ურიანი მოვიდეს მცხეთას და დასხდეს ძველთავე ურიათა თანა, რომელთა თანა ერთნე შვილნი ბარაბასნი, რომელი ჯვარცმასა უფლისასა განუტევეს ურიათა უფლისა ჩვენისა იესოს წილ. ქართლის ცხოვრება, პირველი ტომი. მნიშვნელოვანია, წმინდა დინოს დროს მეფე მირიანის მეფობისას ცხეთაში ურიათა უბნის, აი ნახეთ როგორ მიუთებებენ, და მრავალგზის მოვიდეს უბანსა ურიათასა ენისათვის ებრაულისა და ურბნიში ურიათა ბაგინის არსებობას შესახებ, რასაც გვაუწევს როგორც აღნიშნე ქართლის ცხოვრება. ისტორიულ წერილობებს წყაროებს ექმნება არქეოლოგთა მიერ საქართველოში აღმოჩენილი ებრაული მატერიალური კულტურის ძეგლებიც. ცხეთის ტერიტორიაზე იეგუდას, გურკის და იოსებ ბარ ხაზანის ეპიტაფიები. ბატონი გიორგი წერეთლის მიერ, ეს ძალიან ცნობილი და დიდი აღმოსავლეთმცოდნეობის წამდებოდა აკადემიკოსი ბატონი გიორგი, მის მიერ თარიღდება მე-15 საუკუნეებით ეს დიდებული ძეგლი, რომლის ფოტოც არის ჩვენს მუზეუმში გამოფენილი. ცხეთაშივე გვიანანტიკურ ადრშუა საუკუნეების ნასახლარზე აღმოჩენილი მე-5-6 საუკუნეების ოქროს გრაგნილი ამულეტი აბრამ სარაზის წარწერით. ეს ძალზე მნიშვნელოვანი მსოფლიო მნიშვნელობის არტეფაქტები გახლავთ ჩემო მეგობრებო. თავდაპირველად სწორედ ებრაელთა დასაკრძალვად მიიჩნევენ მეცნიერები საქართველოში აღმოჩენილ ძველი წელთაღრიცხვის პირველი და ახალი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნეების თიხის სარკოფაგებს. ასევე აღნიშნავთ ურბნისში რომაული ხანის სამაროვანზე აღმოჩენილ მე-4 საუკუნეების ბრინჯაოს ბეჭედ ინტალიოს ებრაული ასო-ნიშნებით და ქვემო ქართლში, კაზრეთში აღმოჩენილ გვიანანტიკური ხანის ბრინჯაოს ოინოხოიას, რომელზეც კვარცხლბეკიან სვეტზე შემოდგმული იუდაიზმის სიმბოლო მენორაა გამოსახული. და ბოლოს, არქეოლოგთა ახალ მეცნიერულ მოსაზრებას, რომ ცხეთის ტერიტორიაზე პირველი მესამე საუკუნეების სინაგოგა არსებობდა და მათი მისი ასეთად გათხრებით არის სხვადასხვაგვარად დაგეგმილი. ეს იქნება მართლაც საოცრად მნიშვნელოვანი რამ, თუ კი ეს მართლაც დადასტურდა ეს ჰიპოთეზა. საქართველოს ებრაელთა სალოცავთა საგანძურიდან ასევე აღნიშნავთ უძვირფასეს ძველებრაულ ხელნაწერ წიგნებს, ლაილაშის ბიბლიას, რომელიც ასევე დათარიღებულია ბატონი გიორგი წერეთლის მიერ მე-11 საუკუნეების მიჯნით, ბრეთის მე-16 საუკუნის ბიბლიებს, ერთი არის 1513 წლისა ხელნაწერი და მეორე უკვე ნაბიჯის სახით, გვიანი შუა საუკუნეების მრავალ საფერთორას, რარიტეტულ ნაბეჭდ წიგნებსა და რიტუალური დანიშნულების საგნებს. ჩვენ ახლა ამ ლექციაში განვიხილოთ სხვადასხვა ასპექტები, რაც დაკავშირებული არის საქართველოს ებრაელობასთან. მე ფიქრობ, საინტერესოა ითქვას, რომ საქართველოში იუდაიზმის აღსარებელს ებრაელი ქვია. სინონიმებია ურია, იუდეველი, ისრაელი, ყევერი. ქართულ ებრაული ურთიერთობების ნათლად გამოიხატა ტერმინებში ჰურიანი ქართველნი, ქართველ ებრაელში. ისტორიულად მრავალ ენოვან, ეროვან საქართველოში არცერთი სხვა ხალხს არ მინიჭებია ამდაგვარი ორმაგი ეთნონიმი. გამოთქმულია მოსაზრება, და ეს ძალზე საყურადღებოა, ძველი ქართული წყაროების ურიათა ქართველთა ტერმინში დასაწყისში მოიაზრებოდა გაებრალებული, ანუ იუდაიზმიღებული ქართველი. შემდეგ კი ეს ტერმინი საქართველოს მკვიდრი ებრაელების აღმნიშვნელი გახდა. საქართველოში ებრაელთა ქართველობასთან მრავალსაუკუნოვანი თანაცხოვრების შედეგად განირჩევიან ეთნიკურად ებრაელნი და რელიგიურად იუდეველნი. ეთნიკურად ებრაელნი
და რელიგიურად ქრისტიანნი. Ეთნიკურად ქართველნი და რელიგიურად იუდეველნი. Ისინი ისტორიულად ერთმანეთთან მჭიდროდ იყვნენ დაკავშირებულნი და ამიტომაც ქართულ ებრაელთა ისტორია ქართული ისტორიოგრაფიული ტრადიციით საქართველოს ისტორიის შემადგენელ ნაწილად აღიარებული. Და მე ამას ხაზს უსვამ. Ებრაელობა უბნებას სახლდებოდა. Ძველი ქართული წყაროების უბანი ჰურიათა. Სადაც ბაგინებს ანუ სინაგოგებს არჩევდნენ. Ბევრი ბოლო პერიოდამდე დიდ ალიამდე, რომელიც დაიწყო გასული საუკუნის 80-იან წლებში, საქართველოში 2000-ზე მეტი მოქმედის სინაგოგა იყო. დღეისათვის კი მოქმედის სინაგოგებია თბილისში, გორში, სურამში, ახალციხეში, ქუთაისში, ონში, ბათუმში. Საქართველოში ებრაელთა განსახლების ისტორიული რუკა და უნდა ითქვას, რომ 60-მდე ებრაული დასახლება არსებობდა შუა საუკუნეების საქართველოში. ნათლად უჩვენებს ქართლში დასახლების პირველი კერებიდან საქართველოს ტერიტორიაზე ებრაელობის გავრცობისა და ახლა უკვე ცხოვრების უმეტესწილად ნაკვალევზე. საქართველოში ებრაელთა ცხოვრების მრავალსაუკუნოვან ისტორიაში ებრაელთა სხვადასხვა ტომების შემოსვლის სადარად ებრაელთა დედაენის ისტორია და ებრაული ენის ფუნქციონირება ასე მოიაზრება. მშობლიური ებრაული, პალესტინური არამეული, ებრაული იხმარებოდა დღესაც იხმარება ღვთისმსახურებისას და სწავლულთა შორის და საკონტაქტო ენა ქართული, რომელიც თანდათან ქართულ ებრაელთა დედაენად სამეტყველო და სამწერლო ენად იქცა. Ai ისტორიულ სამშობლოში ერეც ისრაელში ასულებისათვის პირუკუ პროცესი მიმდინარეობს. ქართული საშინაო ენად რჩება, საოჯახო და თემის ენად რჩება და აი ამ ფუნქციას იკავებს. ქართულ ებრაულ ურთიერთობათა წარმოსაჩინად საყურადღებოა ქართულ ებრაელთა გვარსახელების დასახელება. Მათ მნიშვნელოვან ნაწილს საფუძვლად ბიბლიური საკუთარი სახელები, რელიგიური რიტუალური თანამდებობის სახელის შემცველი, ხელობის ან საქმიანობის, წინაპართა მეტსახელები, სადაურობის, საკუთარ სახელად ქცეული ეთნონიმები, თანამდებობის აღმნიშვნელი სახელები უძევს. ქართული გვარის მაწარმოებელ ფუძე სუფიქსისეულად ისინი ბოლოდებიან მამაშვილობის გამოხატველი შვილით, ძით. სადავრობის აღმნიშვნელი ელით. Უნდა ითქვას, რომ მე-19 საუკუნიდან რუსულის გავლენით ზოგიერთი გვარი ომით დაბოლოდა. არსებობს საზიარო გვარები, რაც საუკუნოვანი თანაცხოვრებით იყო განპირობებული. მიჩნეულია, რომ ქართულ ებრაელთა გვარსახელების წარმოშობა ქართულ საზოგადოებაში მიმდინარე პროცესის მსგავსად ადრეფეოდალურ ხანაში უნდა ჩამოყალიბებულიყო. Ქართველთა და ქართულ ებრაელთა უნიკალური ისტორიული ურთიერთობები განპირობებული იყო იმ როლითაც, რომელიც ებრაელობას შეუსრულებია საქართველოში ქრისტიანული რელიგიის გავრცელებაში. Ამაზე ისტორიული ქრონიკები და არქეოლოგიური მონაცემები მიუთითებენ და რამაც ქართველი ერის ისტორიულ მეხსიერებაში უდიდესი კვალი დატოვა. ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის წილხვედი ქვეყნის საქართველოს სამოციქულო ეკლესია 2000-წლოვანი ისტორიისა. საქართველოში სახარების ქადაგებლებად მოციქულები წმინდა ანდრია პირველწოდებული, წმინდა სიმონ ქანანელი, წმინდა ბართლომე, წმინდა მატათა, წმინდა თომა, წმინდა თადეოზი სახელდებიან და ყველა ჩვენ ვიცით, რომ წმინდა ქანანელი და წმინდა მატათა საქართველოში არიან დასაფლავებულნი. ქართული საისტორიო წყაროების მიხედვით საქართველოს დედა ეკლესიის სვეტეცხოვლის საძირკველში პირველი საუკუნის ქართველი ებრაელების ელიოზო მცხეთელისა და ლონგინოს კარსნელის, როგორც აღნიშნეს, ეჩინი ესწრებოდნენ ქრისტეს ჯვარცმას და
Ierusalimdan მოიღეს მათ ყოველწვიდა ღვთისმშობლის ხელქმნილი კვართი უფლისა და ეს დევს ჩვენი ეკლესიის წიაღში, ჩვენი მთავარი საპატრიარქო ტაძრის წიაღში, სვეტიცხოვლში. Და ჩვენ ისტორია, ჩვენი ეკლესიის ისტორიას მართაც ამშვენებენ და ადიდებენ ქართველი ებრაელების ელიოზ მცხეთელისა და ლონგინოს კარცნილის. Ელიოზის დისა და მისი დის, საქართველოს წმინდა ემბაზის, წმინდა ნინოს თანამედროვეთა, აბიათარისა და მისი ასულის სიდონიას. მეოთხე საუკუნეებია ეს. Აი სახელები არ ცნობები ჩვენ ისტორიას. Არქეოლოგიური მონაცემები მე აღნიშნავ ქართლის ძველ დედაქალაქის დიდი მცხეთის ტერიტორიაზე მეორე მესამე საუკუნეების სამართა ჯგუფის გამოყოფას ქრისტიანული რელიგიისათვის დამახასიათებელი დაკრძალვის წესით, ნასტაკისის მეორე მესამე საუკუნეების ქრისტიანული ეკლესიების აღმოჩენას და სხვა. Და ესენი მიუთითებენ ქართლის სამეფოში ჯერ კიდევ ქრისტიანობის ოფიციალურ რელიგიად აღიარებამდე იუდაურ ქრისტიანული თემების არსებობაზე. Უნდა ითქვას, რომ ბოლო ხანებიდან ინტენსიურად მიმდინარეობს საქართველოში იუდაურ ქრისტიანული პარადიგმების ისტორიულ ფილოლოგიურ არქეოლოგიური ძიებები. იუდაურ ქრისტიანული ტრადიციის კვალი და ეგრეთ წოდებული ებრაიზმები, მეფხედველობაში ვაქ ლექსიკური და გრამატიკული, ძველ ქართულ ლიტერატურ ძეგლებში და საყურადღებო დღევანდელ ქართულ მეტყველებაში დასტურდება, რაც ტრადიციის არსებობაზე მიუთითებს და ისტორიული და თანამედროვე გავლენები მხედველობაში. ქართველ ებრაელთა ტოლვას ისტორიული სამშობლოსაკენ, აღთქმული ქვეყნისაკენ, ასევე ესადაგებოდა საქართველოს ეკლესიის, საქართველოს მეფეთა, სასულიერო და საერო პირთა წმინდა მიწისაკენ სწრაფა და ინტერესი, რაც ისტორიულ და ტრადიციულია. Უნდა ითქვას, რომ საქართველოს ეკლესია იეროსალიმური წარმოშობისაა. მე-5-10 საუკუნეებში საქართველოში ღვთისმსახურების იეროსალიმური წესი არსებობდა. იერუსალიმის სოლომონის ტაძრის იმ წმინდა ადგილის ანალოგიით, სადაც ჯულის კიდობანი იდგა, მცხეთის სვეტიცხოვლის ტაძარს მირიან მეფის დროს, ანუ მეოთხე საუკუნეში, წმინდა წმინდათა ეწოდებოდა. მეხუთე საუკუნეში მას შეეცვალა სახელწოდება და იერუსალიმის სიონის მთაზე არსებული ბაზილიკის გავლენით წმინდა სიონი ეწოდა. Ხოლო როცა ამ უკანასკნელს კვლავ შეეცვალა სახელი და დედა ყოველთა ეკლესიათა ეწოდა, მეფე ვახტანგ გორგასლის მეხუთე საუკუნე გახლავთ მოგახსენებათ, მიერ ხემეურებთ აშენებულ ტაძარს იგივე სახელწოდება წმინდა სიონი დაერქვა და იერუსალიმი წმინდა სიონის დარად წმინდა 12 მოციქულთა სახელობისა გახდა ჩვენი სვეტიცხოვლი. ამასვე მიუთითებს უძველესი ქართული ტაძრების შინაგანი მოწყობილობა, მირონის იერუსალიმის და შემოტანის ძველი წესი, იერუსალიმური წარმომავლობის ლიტურგიული ხასიათის ძეგლების გამოყენება, ცხედასა და მის მიდამოებში იერუსალიმის ტოპოგრაფიული პირის შექმნა, მრავალი ადგილისა და ტაძრისათვის იერუსალიმური წარმომავლობის სახელების დარქმევა და ასე შემდეგ. Უნდა ითქვას, რომ მეხუთე საუკუნიდან მოკიდებული გვიანი შუა საუკუნეების ჩათვლით წმინდა მიწაზე ათეულობით ქართული ეკლესია მონასტერი დასტურდება, სადაც მოგეხსენებათ ინტენსიურად მიმდინარეობდა სასულიერო და კულტურული მოღვაწეობა. საინტერესოა იმის აღნიშვნა, რომ ქართველი მეფენი მათ ქართველ ებრაელთა ოჯახებს სწირავდნენ, ისინი ხსახდებოდნენ და მოვალეობას პირნათლად ასრულებდნენ. გოლგოთაზე უფლისწმინდა საფლავის ეკლესიის გასაღები და საკურთხეველი ქართველების ხელში ყოფილა მე-14 საუკუნეში და იქ ღვთისმსახურება ქართულად აღესრულდებოდა.
Cartel mepe, supleba conta, smida cala, că Ierusalim și Tschenze am hedrebule, bigașle, lidroșe, biche, suligne. Arsebos musazreba, sa cartelul zidi mepiș, tamarisa, atasa samda trometi, atasa ora samite slebi, da sa cartelul genialului poeti, și otam stavelis, metormete, metormete, sau cum ne bigahlat, Ierusalim și da sa poe vista obaze. Și a sa ucune bis cartul, sa zagotobrul bis damoc, de bulibaze, ebrelu bis mimat, bunebrui am nișulul în gaule în asahtinta, cartul mepeta, pagratiunta, țarul vălu bis istoriul și legenda. Cartul de uțhori țarul e bis mihedit, cartul e mepeni, pagratiunni, bibliul e mepe e bis, David Solomonis, ovlat mi la ptișoblis meuglis, Iosef, ișta malebida, am hazit upatan Iesu Hristos, ta evriobas, ta nazerebni arian. Mate Sahare bismihedit, Iesu Hristos, David isa da Abraham izzia. Ioanes gamoțhadebit, Hristos iaris pesui, ta modgma David isa. Pagration ta guaris izoteizmi, drumelis soplio izoteizmis nazelia, sataves mechremiate sau gunebși igreps. Risa budlodat, sunda mi viciniot, საქართველოში ბაგრატიონთა დინასტიის გამარჯვება, მონარქიის ჩამოყალიბება და კავკასიასა და მახლობელ აღმოსავლეთში საქართველოს სახელმწიფოს როლი. Ლეგენდა მე-15 საუკუნის შუა ხანებში კანონიზირებულ სახეს იღებს. უმეღლეს საფეხურად უნდა მივიჩნიოთ თამარ მეფის, რომელიც დავით წინასწარმეტყველიდან 81 შვილად ცხებულად, ანუ 81 შთამომავალი არის ჩვენი დიდი თამარ მეფე, ბიბლიური მეფე დავითისა, გამოცხადება წმინდა სამების მეოთხე წევრად. ამ საისტორიო ტრადიციის გამოხატულება, რომ სამეფო ტიტულატურაში ისინი მოიხსენებიან იესიან, დავითიან, სოლომონიან, პანკრატონიანებად. Აღსანიშნავია ისიც, რომ ბაგრატიონთა სამეფო გერბში გამოსახულია ბიბლიური მეფე დავითის ქნარი, რომლითაც უკვდავებს სალმონი დაამღერა, შურდული, რომლითაც ჭაბუკმა დავითმა გოლიათი განგმირა და ქართველი ებრაელების, ელიოს მცხეთელისა და ლონგინოს კარცნერის მიერ იერუსალიმიდან საქართველოს ძველ დედაქალაქ მცხეთაში მოღებული კვართი უფლისა. აი სწორედ ეს გახლავთ ვახტანგ მეექვსე შეული გერბი, ჩამოთვლილი ჩემ მიერ ჩამოთვლილი სიმბოლოებით. Biblior mepe David წინასწარმეტყველი სახელთან არის დაკავშირებული შუა საუკუნეების ქართულ მატერიალურ კულტურაში, აღნიშნავ ქრისტიანულ ტაძრებზე, ეკლესიის ტრაპეზის ქვაზე, ევქარისტიული პურის საბეჭდავზე, კერამიკაზე, ბეჭდებზე, მონეტებზე, ქსოვილზე არსებული ექვსქიმიანი ვარსკვლავის, ანუ ჰექსაგრამის გამოსახულებანი, რომელიც ცნობილია დავითის ფარის, დავითის ვარსკვლავისა და სოლომონის ბეჭდის სახელწოდებით, რომელიც დღეს ისრაელის სახელმწიფოსთან და ებრაულ სამყაროსთან ერთობდან დაკავშირებული სიმბოლოა. აღნიშნული უნივერსალური სიმბოლო სემანტიკასთან დაკავშირებულ მოსაზრებებს ჩვენის მხრივ დავუმატებთ, რომ სხვადასხვა ხალხთა რელიგიებსა და კულტურებში არსებული ჰექსაგრამები, აი ბრინჯაოს ხანიდანაც მოკიდებული თუ გნებავ, თუ საერთოდ სხვადასხვა ქიმიანი ვარსკვლავები, ისევე როგორც ქრისტიანობამდენი ჯვრის, ბორჯღალოს, სვასტიკის, საერთოდ მზის სხვადასხვაგვარი გამოსახულებანი საწყისეულად, მე ხას უსვამ, საწყისეულად, სანამდე ისინი შეიძლება დროსა და სივრცეში რელიგიურ, ეროვნულ, სახელმწიფოებრივ, პოლიტიკურ სიმბოლოს თუ ორნამენტულ დეკორატიულ მნიშვნელობას და ასე შემდეგ, რა ისინი იკონოგრაფიულად ციურ ნათობებთან არიან დაკავშირებული და საკრალური, მაგიური, დამცველი შინაარსით დაწერტული. ამასთანავე აღნიშნავ, რომ სხვადასხვა ქიმიანი ვარსკვლავების, მათ შორის ჰექსაგრამების გამოსახულებებში ძველი და ახალი აღთქმისეული შინაარსი ამოიცნობა. უფალი ბურჯია თავისი ხალხის და თავისი ცხებულის მსნელი ფარია, სალმონის 27. მე იესო მოგავდინე ანგელოზი ჩემი
Data gimotot es eklesiebshi, mevarpesvi da modma Davidisa kashkasha varsklavits iskris, gamotsadaba Ioane Ftisvetkolisa. Ჩვენი აზრით, ნიშანდობლივია რომ ნაზარეთის ხარებისა და ბეთლემის შობის სახლობის ტაძრებზე ჯვართან ერთად ვარსკვლავიცა სხვადასხვა ის ხუთქიმიანი აღმართული. Და აჰა, ვარსკვლავი, რომელიც იხილეს აღმოსავლეთით, წინ მიუძღოდა მათ, სანამ არ მივიდა და თავს დაადგა იმ ადგილს, სადაც ყრმა იყო, სახარება მათ ეს იყო უცხებს. Ქართველთა და ქართველ ებრაელთა ჰარმონიულ ურთიერთობათა გამომხატველი და თავის მხრივ ამ ურთიერთობათა ჩამოყალიბებაში უდიდესი როლი ენიჭება შუა საუკუნეების საქართველოში ქართველ ებრაელთა სოციალურ, უფლებრივ, ეკონომიკურ ასპექტებს. სამეცნიერო ლიტერატურაში აღნიშნულია, რომ ფეოდალური ხანის საქართველოს ებრაელთა ეკონომიკური, სოციალური და სამართლებრივი მდგომარეობა განსხვავებული იყო მსოფლიოს სხვა ქვეყნებში განსახლებული ებრაელებისაგან. ფეოდალური საქართველოს სამართალი, მიაქციოთ ყურადღება, ფეოდალური საქართველოს სამართალი არ ანსხვავებდა ებრაელობას ქართველობისაგან. ქართველი ქრისტიანი და ქართველი ებრაელი უფლებრივად თანასწორნი იყვნენ. საოცარია პირდაპირ. Tu გავიხსენებთ ევროპულ სინამდვილეს. Რუსეთის მის საქართველოს შეერთებამდე 1801 წლამდე არ იძებნება ებრაელთა რამე შევიწროების სამსახველი საბუთი. მეტიც, ზოგჯერ ყმა თუ ვაჭარი ებრაელი გარკვეული პრივილეგიებითაც სარგებლობდა. Საერთო ქართული სახელმწიფოებრი სამართლის გვერდით მოქმედებდა აგრეთვე სამართალი მოსესი. Კუთვნილების მიხედვით იყოფოდნენ სამეფო, სადედოფლო, სათავადაზნაუროდ და საეკლესიო სამონასროდ. Საქართველოში რუსეთის მმართველობის დამყარებამ, რომელმაც მოშალა საქართველოს სახელმწიფოებრიობა, დაღი დაასვა ქვეყნის საერთო, საქართველოს აგრეთვე ებრაელთა მდგომარეობასაც. Ევროპასა და რუსეთში საუკუნეთა განმავლობაში არსებული ანტისემიტიზმის საფუძველზე აღმოცენებული რიტუალური მკვლელობების ცილისწამებლური ბაცილა რუსეთის მმართველობამ საქართველოში დათესა. ხელოვნებაში მაქ მოხიშის 1819 წლის, გორის 1828 წლის, სურამის 1850 წლის, ქუთაისის 1869 წლის სასამართლო პროცესები, რითაც შეეცადა ქართულ ებრაული ტრადიციული ურთიერთობები მოეშალა. ქართულმა საზოგადოებამ სათანადოდ აღიმაღლა ხმა, ეს ილიას თაობა გახლავთ, და გაილაშქრა ამ არადამიანური იმპერიალისტური ზრახვების წინააღმდეგ მე-19 და საუკუნეების დასაწყისში და ანტიებრაული გამოხდომების წინააღმდეგ მე-20 საუკუნის 90-იან წლებში. სამწუხაროდ ასეთი ფაქტები მოხდა სასაფლავების დარბევა თბილისსა და ბათუმში. Ისტორიულმა ფესვებმა, ქართველთა და ებრაელთა მრავალსაუკუნოვანმა თანაცხოვრებამ და ქართულმა ისტორიულმა ტოლერანტობამ განაპირობა, რომ საქართველოში არ ყოფილა ანტისემიტიზმი, როგორც სახელმწიფოებრივ ეროვნული კურსი. Როდესაც ამის შესახებ 1913 წელს ნაინის ფრანკფურტში გამართულ სიონისტთა საერთაშორისო კონგრესზე გაცხადდა დავით ბააზოვი, ცნობილი ქართველი ებრაელი რაბინის დავით ბააზოვისაგან, კონგრესის დელეგატები აღფრთოვანდნენ და საქართველოსა და ქართველობას ოვაცია გაუმართეს. ხოლო კონგრესის თავმჯდომარემ, გენერალმა ლიფმონმა ებრაელობას მოუწოდა. „შვილებო, ანდერძად გქონდეთ, ვისაც როგორ შეგიძლიათ იმით გამოხატეთ ქართველი ერის სიყვარული.“ აქვე აღსანიშნავია ქართველთა თავდადება და თავგანწირვაც ებრაელთა გადასარჩენად მე-20 საუკუნის დასაწყისში რუსეთში აღზევებული ანტისემიტური პოგრომებისას და მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტურ საკონცენტრაციო ბანაკებსა და ოკუპირებულ ქვეყნებში. დასასრულს აღნიშნავთ, რომ საქართველოს ებრაელობას მნიშვნელოვანი ღვაწლი მიუძღვის საქართველოს პოლიტიკურ, ეკონომიკურ,
კულტურულ, სამეცნიერო, საზოგადოებრივ, სპორტულ და ასე შემდეგ ცხოვრებაში. Საქართველოს ებრაელთა ცხოვრების მრავალსაუკუნოვან ისტორიაში ქართველმა ებრაელობამ გრძელად შემოინახა ებრაული სახე, რელიგია, მამა-პაპათა ტრადიციები. Დიდი ალია დაიწყო 70-იან წლებში. Აღნიშნოთ, რომ საზღვრად ჩაკეტილი საბჭოთა კავშირიდან სწორედ საქართველოდან ხდებოდა შედარებით რბილი რეჟიმით ებრაელობის გასვლა უცხოეთში და საბჭოთა კავშირის ბევრი ებრაელი მოქალაქე სწორედ ამ დერეფანს იყენებდა ემიგრაციისათვის. Დიდი ნაწილი ასულია ისტორიულ სამშობლოში ერეც ისრაელში. Ნაწილი ემიგრირებულია ევროპის ქვეყნებსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. Ისტორიულ სამშობლოში დაბრუნებული ებრაელობა არ წყლება საქართველოს, მის კულტურას. ისრაელში იბეჭდება ქართულენოვანი ჟურნალ-გაზეთები. სამეცნიერო, მხატვრული, მთარგმნელობითი ლიტერატურა, მიმდინარეობს ქართველოგიური კვლევა, ძიება, ნაყოფიერად მოღვაწეობენ ფოლკლორული ანსამბლები, საქართველოსთან დაკავშირებული საზოგადოებრივი ორგანიზაციები, კოლ ისრაელის ქართულენოვანი გადაცემების რედაქცია. Ქართველი ებრაელობა სული სიღრმემ და განლისთეს საქართველოში მოხდარ ბუნებისა და პოლიტიკურ კატაკლიზმებს. მათი თაოსნობით, კერძო საზოგადოებრივი სახელმწიფოებრივ საფუძვლებზე საქართველოსთვის რამდენიმეჯერ შეგროვდა ჰუმანიტარული დახმარება. მატულობს ისრაელის ინვესტიციები საქართველოს ეკონომიკაში. წარმატებით მიმდინარეობს ქართველ ებრაელთა ადაპტაცია აბსორბციის პროცესში ისრაელის სახელმწიფოსა თუ სხვა ქვეყნებში და მაინც დიდია ქართველ ებრაელთა თემში ნოსტალგიური გრძნობა საქართველოსადმი. ასევე აღსანიშნავია, რომ ბოლო პერიოდში საქართველოში გაიზარდა ინტერესითა და ხელშეწყობაც ებრაელთა ისტორიის, ენისა და კულტურის კვლევის, შესწავლისა და პროპაგანდის სფეროში. Მოღვაწეობს ებრაული თემატიკით დაინტერესებული ებრაული, ქართული ებრაული საზოგადოებრივი და სახელმწიფოებრივი ორგანიზაციები. თბილისში არსებობს დავით ბააზოვის სახელობის საქართველოს ებრაელთა და ქართული ებრაული ურთიერთობა ისტორიის მუზეუმი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. Თბილისის ებრაული სახლი მოქმედებს ებრაული კამერული და ბავშვთა ანსამბლები, ულფანები, სპორტული ორგანიზაცია მაქაბი, გამოდის ებრაული გაზეთები, წარმატებით მოღვაწეობენ მსოფლიოს ებრაელთა სააგენტოს სოხნელის საქართველოს წარმომადგენლობა და ამერიკის ებრაელთა გაერთიანებული გამავრცელებელი კომიტეტის ჯოინთის წარმომადგენლობა კავკასიაში. 1990-იანი წლებიდან და წელს სრულდება სწორედ საიუბილე 20-ე წელი გახლავთ ისრაელის სახელმწიფოს საელჩო დაარსდა საქართველოში და საქართველოს საელჩო ისრაელის სახელმწიფოში. საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა, კინის ფარდის მოშლა, პირდაპირმა საავიაციო რეისებმა გაადვილა ისრაელში ასულთა თუ აქ დარჩენილთა კულტურის, მეცნიერების, სახელმწიფო დელეგაციების, საქმიანი წრეების, ახალგაზრდობის კონტაქტები. ქართველთა და ებრაელთა ისტორიული ურთიერთობათა ლაიტმოტივია. ქართველმა ებრაელობამ, რომელსაც უძველესი ისტორია აქვს და თავისი ერის განუყოფელი ნაწილია, ღირსეულად განვლო საქართველოში ცხოვრების მრავალსაუკუნოვანი გზა და მტკიცე დაიმკვიდრა თავი მის ისტორიაში, რაც ორივე ერის ქართველთა და ებრაელთა ტოლერანტობის ბიბლიურ სიბრძნესთან ზიარების ნათელი გამოვლენაა. ყოველივე ამის გამო საქართველოს საფუძველი გაჩნია თანამედროვე მსოფლიოს დაუდასტუროს ერთა მშვიდობიანი თანაარსებობის ათასწლოვანი უნიკალური ისტორიული ფენომენი. Და ამიტომაც 1998 და 2014 წლებში საქართველოში სახელმწიფოებრივ დონეზე აღინიშნა ებრაელთა დამკვიდრებისა და ქართულ ებრაული 26 საუკუნოვანი მეგობრების იუბილეები. 2018 წელს კი საქართველოს მთავრობის დადგენილებით ამ ჩვენ ურთიერთობებს მიენიჭა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული სტატუსი. Პირველი შეკითხვა, ბატონ გივი, უკავშირდება თვითონ ბატონ დავით ბააზოვს. თქვენ ბევრჯერ ახსენეთ მისი სახელი, ბევრ საქმეში, თქვათ, იგი დიდი მოღვაწე გახლდათ. ჩვენ გვახსოვს, თქვათ,
მისმიერ გამოცემული გაზეთი ქართველი ებრაელის ხმა, რომელიც ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ორგანო იყო დამოუკიდებელ საქართველოში. აი, ბატონ დავითის შესახებ რომ მოუყვეთ ჩვენს მენელებს, აი, რითი იყო იგი ესეთი განსაკუთრებული მოღვაწე და მაინც და მაინც მისი სახელი რატო ქვია აი მუზეუმს, რომელსაც ჩვენ მიმყოფებით? იმიტომ რომ 26 საუკუნის განმავლობაში ბევრი სხვა დიდი მოღვაწეც იყო, მაგრამ არის ბატონი დავით ბაზოვის სახელი შერჩეული. Rato. Baton Levan, თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პიროვნების შესახებ ბრძანეთ და აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ დავით ბააზოვი დიდებულად გამომხატველია. ბააზოვი ბაზაზაშვილები არიან ეგენი. მე კიდეც ვთქვი, რომ მე-19 საუკუნიდან ნოვით ბოლოვდება ბევრი ქართული გვარი და გამორჩეულია თავისი მოღვაწეობით, თავისი სოფხედელობით, სოფდამოკიდებულებით. Სხვა შორის იგი აი მიმდევარი არის ორი სიონისტური დიდი იდეისა, სიონიზმის შესახებ. ეხლა ბევრი ლიტერატურა არსებობს და ჩემი საათის ბატონმა ნოდარ ნათაძემ 90-იან წლებში გამოსცა ძალიან საყურადღებო ნაშრომი სიონიზმის შესახებ. ეს არის არა ის საბჭოთა ასე თქვა იდეოლოგიისაგან შეფასებული სიონიზმი, არამედ ეს არის სუბტად სამშობლო სიყვარული, სამშობლოში წმინდა მიწაზე დაბრუნების იდეოლოგია, რომელიც გაცხადებული არის სწორედ აი ჩვენ მუზეუმში შემოვძანდებით, აი 126 ფსალმუნიდან მოწოდება: თუ დაგივიწყო შენი იერუსალიმი. არა, ეს არის ფორმულა ებრაელობისა და სწორედ ესე იგი დავით ბაზოვი ამ იდეის გამტარებელია დიდი თეოდორ ჰერცლის, ახლა რაც ჩვენთვის ქართველობისათვის დიდი ილია მართალი ჭავჭავაძე ბრძანდება და იქნება საუკუნეთა განმავლობაში, ასეთივე კაცი ჩანს დავით ბააზოვი და მარტო ის რა დაგირს, რომ აი 1913 წლის მაინის ფრანკფურტში ახალგაზრდა სიონისტთა კონგრესზე მისი მონაწილეობა რა დაგირს, რა? მთელი ეს საზოგადოება გამოდის, ყვებიან, ტირიან, რა უბედურობაში უკვე იმ 900-იან წლებში, არა მარტო რუსეთის იმპერიაში, ევროპაშიც ვერ გზნობენ კარგს დაცულად თავს და ამ დროს ბატონი დავითი გამოდის აი ამ ინფორმაციით, რომ საქართველოში არასდროს არ ყოფილა რბევა, არ ყოფილა ესეთი საშინელებები და არადამიანური გამოხატულებები, რომელმაც მე ჰოლოკოსტის სახეც კი მიიღო. სხვა შორის მე მინდა რომ თქვენ აჩვენოთ აი ამ სკანდაკება გიორგი ღამბაშიძის მიერ არის შექმნილი ეს ლოცვა, ქალისა და კაცის ლოცვა, ის აღვლენა და ფორმულა არის ჰოლოკოსტის კაცობრიობის ტკივილი და სირცხვილი. მე მიმაჩნია აი ეს ყოველი ასეთი გამოხატულება, ეს არის ძალიან არა მარტო ებრაელი ერის, ეს არის საერთოდ ადამიანის ჰომო საპიენსის სირცხვილია. ეს მე სირცხვილად მიმაჩნია. აი სწორედ დავით ბააზოვმა უჩვენა მაშინდელ ევროპას, საქართველო აჩვენა აი ამ კუთხით და ამას მოყვა სწორედ იმ კონგრესის თავმჯდომარის გენერალ ლიფმონის სიტყვები: ებრაელებო, ანდერძად კონდეთ, გამოხატეთ თქვენი სიყვარული ქართველი ერის მიმართო. და მე როგორც ქართველ კაცს ბევრ ადგილზე შემხვედრი, არა მარტო საქართველოში, ევროპაში იქნება თუ განსაკუთრებით ისრაელში ჩასულს და არა მარტო ქართველი ებრაელობისაგან ეს დამოკიდებულება. და არ ვიცი ეს რამდენიმე ხნის წინ ბრძანდებოდა ერთი ძალზედ გასაიდუმლოებული კაცი შეერთებული შტატებიდან, ძალზედ მდიდარი ნანოტექნოლოგიების გამავრცელებელი კაცი არის და დაახლოებით 10 წუთის შემდეგ ჩვენი მუზეუმში ამ საუბრის შემდეგ თხოვს, რომ ერთი წუთით შეიძლება შეგაწყვეტინ, მოთხოვ კი ბატონო თქო და ურეკავს თავის ქალიშვილს და ამბობს, რომ ჩვენ რო გვინდოდა 2 მილიარდი დოლარის ჩადება ჩინეთის ეკონომიკაში, ეს რა ქვეყანაში აღმოჩნდიო? ზოგადად ვიცოდი საქართველო და თხოვ, რომ ეს ყველაფერი საქართველოს. მე გამომიგზანა პროექტი წვანე საქართველოსი, წვანე საქართველოს ეკოლოგიურად სუფთა სოფლის მეურნეობა, სადაც 5 მილიარდ დოლარს თავაზობდა საქართველოს. ეს იყო 4 წლის წინ ეს საუბარი. მე რას ვიტყვი, იცით რომ დავით ბააზოვი გამომხატველია სწორედ ამ ელიოზისა და ლონგინოზის, ასე ვთქვათ, რომელიც ქართლის ცხოვრება გვიჩვენა ამ 9 საუკუნე ნახევრის თუ თითქმის უკვე 10 საუკუნის წინ ლეონტი ბროველთან, რასაც ნახულობ შემდეგ ვახუშტისთანაც, იგივეს კითხულობ და რა
ეს იყო ტრადიციული დამოკიდებულება ამ დიდ მოაზროვნეში. Da, სულად ბუნებრივია, რომ მისი შვილი გერცელიც, რომელიც იყო რეპრესირებული, რასაკვირველი რეპრესირებული, რამდენიმე წლის განმავლობაში იყო გადასახლებული და მისი ვაჟიშვილი, ულამაზესი ვაჟკაცი კაცი, არაჩვეულებრივი დრამატურგი, არაჩვეულებრივი პოეტი, გერცელ ბააზოვი, ახალგაზრდა კაცი დაიხვრიტა, ვიცით ვინ დახვრიტა, ვისი ბრძანები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Აი სწორი აქ არის გამო ხატული, ეს არის ნახატი დავით ბააზოვი და თავისი მასწავლებლის თეოდორ ჰერცლის ფონზე არის და წინ არის აი სწორედ მართლმხლართები, ანუ გადასახლებაში დავით ბააზოვი. Და სხვათაშორის საქმე იმასაც ვიტყვი, რომ მის გვერდით არის მისი ქუდი, რომელიც რამდენიმე წლის წინ ისრაელში ყოფნისას მისმა შთამომავლებმა უსახსოვრა მუზეუმს. Მე ფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება, რაც ჩვენ მივიღეთ 1992 წელს ბატონმა შალვაწიწვაშვილმა და ჩვენ შექმნით 1989 88-89 წლებში საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტთან ქართულ ევროპულ ურთიერთობათა ასოციაცია და მე და ბატონი შალვაძე ვიყავით ხელმძღვანელები ამ ასოციაციაში. დიდებული ხალხი შემოდიოდა ქართველების, ქართველი აკადემია მარიკა ლორთქიფანიძე, ბატონო თქვენი მოგვარი გიგა ლორთქიფანიძე, თქვენი მოგვარი და სხვები და სხვები, ანდრია ფაქიძე, ჩვენი აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი და ჩემი მასწავლებელი, დიდებული არქეოლოგი ბრძანდებოდა და მეორე გამორჩეული ქართველი ებრაელობა სულ ყველანი ვიყავი და აი სწორედ ამ საფუძველზე აღვადგინეთ ეს მუზეუმი და ჩვენ შეთავაზეთ მაშინ და მთავრობას, რომ წოდებოდა სახელი დარქმეოდა სწორედ ბატონი დავით ბააზოვისა, იმიტომ რომ მისი მოღვაწეობა ებრაელობის წინაშე, ქართველობის წინაშე და ჩვენი ურთიერთობების წინაშე, მე ამით სხვათა როლს კი არ ვაკნინ პირიქით, იქ ქართულ ებრაელობაში დევს ეს სიყვარული და პატივისცემა, როც გამოხატულია 10,000-ობით ქართველი ებრაელის სულისკვეთებაში. რო ნახოთ ეს პუბლიკაციები, რო ნახოთ იქ ღმერთმა მოგლოციოთ წმინდა მიწა და რაც მე მინახავს, ჩვენ ქართველებს მე მგონი იმდენად აღარ გვიყვარს ჩვენი საქართველო, როგორც ამ ჩვენ ქართველი ებრაელები გამოხატავენ ამ სიყვარულს. Ერთ ისტორიას არ ახსოვს შემთხვევა, რომ ეღალატოს ქართველ ებრაელობა საქართველოსათვის. დავით ბააზოვი რასაკვირველია გამორჩეული პერსონარის იმ გამორჩეულ ქართულ ებრაელთა 10,000-ობით და 100,000-ობით ადამიანთა შორის. მეორე შეკითხვა უკავშირდება თვითონ აი რელიგიურ თემს, ებრაელთა რელიგიურ თემს საქართველოში. თქვენ ახსენეთ, რომ არსებობს მოქმედი სინაგოგები საქართველოს ბევრ რეგიონში, ჩვენ მოგვივლია ბევრი მათგანი, ონის ბრწყინვალე სინაგოგა, სამტრედიის რაიონში კულაშის შესანიშნავი სინაგოგა. აი რელიგიურად რამდენად აქტიურები იყვნენ ებრაელები საქართველოში, ვინ იყვნენ მათი ლიდერები დავით ბააზოვამდე, რამდენად ჰქონდათ თქვათ ადრეული ხანის საქართველოში მათ თავიანთი წესშოულების გამოხატვის საშუალება და ხო არ შეერწყა ეს მათი რელიგიური ტრადიციები ადგილობრივ ადათებს, რომელიც მათ აქ მიიღეთ. აი თქვენ ენაზე ისაუბრეთ, ენა შევიდა ებრაულ თემში, ქართული ენა და დამკვიდრდა. აი რელიგიურმა წესშოულებებმა რა ტრანსფორმაცია ან გარდაქმნა განიცადეს? ეხლა იცით, თეორიული თეოლოგიური საკითხები არის, რასაკვირველია ჩვენ ვაღიარებთ თორას, ანუ მოსეს ხუცეგნეულს, ანუ ძველაღთქმას, ძველაღთქმა ჩვენი ბიბლიის განუყოფელი და საფუძველი და საფუძველი არის და ეხლა თუ მე აღნიშნე, რომ მაგალითად იერუსალიმური წესი არსებობდა, იერუსალიმური არის ჩვენი წარმონაქმნი 10 საუკუნის ჩათვლით, უკვე მთაწმინდელი მამებს უკვე შემოაქვთ ახალი ტიპიკონი უკვე კონსტანტინოპოლისა. Და ეს რასაკვირველია გამოიხატებოდა ბევრ რამეში, მე საუბარში შევეხი ამ საკითხებს, თქვათ, იგივე სახელწოდებებში, იგივე ტოპონიმებში, მცხედი მცხეთის ტერიტორიაზე და სხვა და ბუნებრივია, თქვათ, რომ ესაც უკვე მიუთითებს, რომ ქართველი მეფენი, მამანი და დედანი ფლობენ ებრაულს უკვე
ara în cel anticus perioadă ce ucedar din sacurat capo. Este centru itariceba în poliante și toate aceste informații. Centru itariceba am sapuzoli gaacini acolo presda. Vere am sapuzoli ce arheologi pe nahulotrome în materialul cultura și în samarhistă și în samarhistă pepsi, da, se și se capne vei sau vrei, vei sarcopage, bite, vei sarcopage, bite, u amravia, minahos, magalitat, Ierusalim, sunt tavar, erunul muzeum și era, s-a cât cunta nascuteva. Igi vei tot mevi sau vrei, tu ai tot exchimeni, varscula vișe sa, că tu ai ara, otmut samte, pacti magda, ეს არ არის მარტო, ეს იუდაურ-ქრისტიანული ურთიერთობების ფაქტია. Რა ვიცი, ახლა როგორ გითხოთ, მე არ უნდა მათ შევიდე თვითონ იუდაიზმისა და ქრისტიანობის, მაგრამ აი აღვნიშნე, რომ ბოლო ათწლეულებში საკმაოდ ინტენსიურად რასაკვირა შეიძლება უფრო კიდე დაც განვითარდეს იუდაურ-ქრისტიანული აი შეხვედრები, რაც თქვენ საინტერესო დასვით ეკითხა, სწორედ ეს ურთიერთობები როგორ გამოიხატა, თქვა იგივე საეკლესიო ცხოვრებაში, ან და სინაგოგის ცხოვრებაში და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში, ყოფიერებაში და ყოფიერ კულტურაში, იგივე თქვა სუფრის კულტურაში, რომელიც ძალიან მაღლა არის შეფასებული კულტურის სახეობებში, არა, იგივე ძალიან ბევრი გავლენები არის და ბევრი რამ შემჩნევა, როგორც ქართულში შემოსული, ისე ქართულიდან ebrau copierebași cesuri. Ersta cvitui, când abdavugă gardaițul la Sanțu Horod, de buli calpătoni tamar Gazirașvili, mamiștolui Gazirașvili, romat tavi zmaston, badun Abraham Tanda, Gershon Tizuași, to Gershon Benurent, Zanet, nobili mecineria, Tarnes, Biblia, este ghidueli Ahtma, Moses Hutzek Neoli, Sakotul, Ebrauli, Dan Kartula, Takar Gamopinele, Sorite Stora. Da, Rogori, Rudunebit, da, Ramdenic, Lizgan Lubaši, Mșov, de Sami, Arčeli, Kartuli, Ebrauli, Mecineri, Kartuli Tamari, da, Patoni Abramida, Patoni Gershoni, Šemdek, Čenici, Nada Debit, da, Mačavli Sakab, Ivani Mačavli Sakab, Cilbo Premita, Zidovne. Da, შემდეგ საპატიო მოქალაქე გახდა საქართველოსი, ჩვენი წინადადებით, ჩვენი ასოციაციის წარდგენით, საქართველოს მთავრობა მიანიჭა სწორედ ამ თარგმანისათვის და თქვენ რომ ნახეთ რა შეფასებები აქვს ამ თარგმანს, თქვა იგივე მსგავსი მზეკალაშანიძისაგან, კოტე წერეთლისაგან ეს, ნუ ყველაფერი გამოქვეყნებულია ამავე წიგში და გამოცემულია იერუსალიმში. Ან მაგალითად როგორ არის ნათარგმნი ვეფხისტყაოსანი, აი ჩემს გვერდით არის 71 წელს გამოცემული კაპონოვისეული ნათარგმნი ვეფხისტყაოსანი. Რა დონეზე არის ქართული და რა მცოდნე არის ბორის კაპონოვი, როგორ ელოლიავება თითოეულ სიტყვას, თითოეულ ფრაზას, თითოეულ აზრს და რა დონეზე არის ეს ჩვენი გენიალური მართლა საკაცობრიო სოფხედელობა და სოფდამოკიდებულება, რაც ამ კაცმა გამოხატა, რომელსაც შოთა რუსთაველი ჰქვია. Არ ყოფნის სიტყვა გენიოსი თქვათ ასეთ პიროვნებებს. ესენი არცის კრონებენ კაცობრიობის ისტორიას და როგორც არის შეფასებული, სწორედ აი ამ დონეზე არის იგი ნათარგმნი ებრაულად. ეს მიმაჩნია აი ბოლო ახალი ცხოვრების, აი წინვალე გამოხატულებებად აი ამ პიროვნებებისა მერვე ჩამოვთვალე და უამრავი შემილია დღე და ღამების განმავლობაში ვისაუბრო ჩვენი ქართველი ებრაელების ყვაწლის წინაშე, საქართველოს წინაშე. Მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო გივი აქ მასპინძლობისათვის, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩვენი სტუდენტებისთვის თვალსაჩინო გახადეთ აი ამ ისტორიის ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტები და ასპექტები. აი ხშირად ესმით ჩვენ სტუდენტებს 26 საუკუნოვანი ისტორია და ასე შემდეგ, რომელიც შესანიშნავად ჟღერს, მაგრამ აუცილებელია ხოლმე, რომ სტუდენტებმა აი საწყისი წერტილები მიიღონ სხვადასხვა დარგში, სხვადასხვა მიმართულებით, რომ ჩაეჭიდონ იმ წერტილს და ის ერთი კონკრეტული საკითხი კარგად შეისწავლონ. Და აი თქვენი მოხსენებიდან მე მგონია, რომ ძალიან ბევრ ასეთ მარცვალს შეკრებენ ჩვენი მსმენელები, ხო? იმიტომ რომ თქვენ გამახვილებთ ყურადღება ისტორიულ ასპექტებზეც, არქეოლოგიურ ასპექტებზეც, თანამედროვე ლიტერატურულ ურთიერთობებსაც შეეხეთ, სამეფო კარს რა დამოკიდებულება ჰქონდა, თქვათ
ebraul samparostan, amazeții sau bret simboloze, arhitectura ze, zustat, ai eseti mimo hilua guinda, dar o cuen, zargot gine, cueni studente, vizcina, și asa rom zalian, didimad lobak idevert, hilda, memouc odevdi, cueni smenelepsro, kalakis centri, șuagul ulamaze subanși, debareops, ai es, șesanișina muzeumida, tkoen nebismir, tkoen gașe, gizlietro, muagnot, muaculiot am gzasta, da, atualierot, es, șesanișina expoziție, romusat, cueni videoșit, zarmogit, gent, magram, ratkma unda, pirda, pirda, nahi, susroș, da, pe cele masițeleva. Tidi matloba, gidever. Matloba, tkoenta, idepov, institut cestru, romusat, cuia, caucași, uri, șahli, Pevrițul își în tapuț da e șahlita, me la peri rasa curăli arvici, mă bevriți vici, aici arăciul de privi șah mi-a nova mogoace oba, mogoace oba, romelic, ai cațha de boliam, a te ulice le vizgam în oba și un zimes, a cartoțului sunt zimes, pirobe și caucasie leptan, dar am arătat caucasie leptan, dar Esaris auzile beli ram, atun Levan auzile beli. Esahenți povei bărbi doneze unde ai coșesc la peri mimartuli imtrom. Dise tigare moțva și are și istoriul la Sakartovorom. Coveli, șesat la ba unde ai coș mis mier. Esahenți povei bărbi atât ca mă gâne boli, da? Mimi e sa vebi. Titol în tanap și omel. Romeli s-a trebuit să se obține. Dau ca și eu să și da mescu da bednere, baram de nume lecție ce am tarebia. Caucasia a avut o istorie urgentă, pe bisesa, pe Caucasia și urce și cartului culturii, zegle pisarce, pe bisesa, pe ta, esaris, ce-am pus pirata, ce-am biografia și da, s-a mai sorbeli, trebi, da, s-a tebi, da, megisurep, hoeva ta n-am și omul s-ro, eu ce m-ar te bulni, eu ne brzeni, rogorc, ca ha se atep, tam instituția asta, pe vreme că te bio, ce nisam și obosă, tu da, me ase da un tare, ce am se tosor, me tu ni tau bis, imedi maus. Ucete și sacatolo, ce m-a tau bis, sam su horot, ver da gitovat, da bodi scrihti tam i sapis. Magra mac imedi, rob tu ni tau bis, ce drept, ce nisam și obosă, agurzine bas. Pardon, Leva, mobzandit, mobzandit. Mobzandit. Vincopebit, am ce didebul interior și rugul ce mogă să ne tașe nebuli, a tăscrat tot cum e țeus, e starigia, se tocat s-a scris și se ulă, tu este zueli și nu vi s-a gâze, a hlis sa și ne bădai țoda. I treba ce unii gaun pe una, sore taiam formuli, tromelice ebrauli, tu identificații sa da, formula, romdeț sau cum este gambuba și Picrop da dazrovne da ebrero, tu da gvizgoșe în Ierusalim, era psalmuni da narista, a care carte cuvrubi se smona cemi, ro, nabocul din Ierusalim se pokași, mohta este uveduroba. I Ierusalim se da echide otebuli ebreluba, modis carte și da, sahteva, am tu da vde te sakvani. E sa risc poate și ori sa atascura suda cami, to urmuz da tertul celepci, arcebuli muzeumis, Zueli Poto, Romelic, Gheorghi Cita, Cueni Didebuli, Academicul Sociologis, Didi Guatele Ericea Debuli, Misi Moza Peepis, Catoli Ebrele Bisa, Zagretoi Nico Berdenișuri, Cegăb de Mânatele Vas, Ertate Piroli, Amsulele Bim, Meuța Ognitața Scuși, Sionistul Talgaze, Cartoli Ebrele Bia, Dacă Traceați în Lugata, Rogoli Pirone Bebe Iarita, Rogoli Intelectualul, Isaca Ebitarian, Deci Cartoli ebreluba. Mravali, dacă exponati aris, este și Batun Levan Mugam aris Poboșuilis, Gelesianis, Nahatepi, Akaris, dar în religiuri, Masalevi, Magalitat, Knesetin, Stavus, Domare, Cheni, Didi, Begubari, Iulie, Destenis, Naciu, care menură, Zulpasi, Șaptai Curis, Arciovi, Zisi, Eucat, Sakartovu și... Ce mi tana mai mamule, Ocro, Imeretidan. Ocro, Ocro, Tie Curui, Liari, se zice, Cartuli Anbani, Padri Patar Cacilis, Ocjaki Saciocri, Sakartov, Premier Minister, Saciocroba, Moclet, Aeskaci, Dahlat, Aeskaci, Dahlat, Aeskaci, Dahlat, Aeskaci, Dahlat, Aeskaci, Dahlat,
ai rapi Barlavis, Baluașvilis, romelic, ai im sionistul talgazul, mi-i ciobeli, tavi, da, zustat, izdau, da, dau gara, tavi, șusro, rogort, sai, generalul, lifunul, ruagul, nișnitro, e guardat, cartele bio, evreu, bavarde, zatconda, tu da. Patul va rapi Barlava, gago, juris, monastris, care, tore, problema și e, nu, ce îndit, nacinerevs, a kak șanzez, gigurțele, sada. Irakli Abashidze, Satatra Samutas, Ruiqnen, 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 Esariu cu ete ce mi-a stat lui Sandria Pagetis mira, misi expedițis mira, am ucenit o cross prefitaru, am niște ce mi-a selecția și arameuli, arzalitari, cu e cote ce are tris mira, și pe ce bulim. Es, Ierusalim și Gaga, cel nebadri, patru faci și unul de șem, dacă mi se mai uge acum, ca nu ța, ce. Nu am sepet orebia, deci mi-a te metru aminte sau cu nișme, mi-a aia gândit acot, Laila și Biblia, să se ghi, Asliaris, ce mi-a regăgat pe buli, da, se ghi, zveli Artemis, tati, Esteris, Zigni, Romelic, Ciavlet cu Gaș și Lismi Ogni, ca Dumneavoastră, Vaciuca. Esaris, Bretis, Biblia, este metru aminte sau cum tasat, că se ghi, Hernoteri, este Asliata, este ghi, bucă, nabești, Sahit. Acari se șegeți armătgânili, sinagogebi, ritualebi, ai David Vazovic, portret rumelic, camuguzena șertebuli, sotebi, dar Cisana Gianna filma, da, scoate, Gaponovic, portrete, antidebuli, ironebis. Ei, acum că etnografiuli. Etnografiuli, da, muclet. Pevri rame, guemateba, orieris, tanarse, vopșe, budu sirbi, bazis, namușe, orieris. Ca să amreco. Da, s-a spapiru nebebi, ese caris, mesclami caucunis, menura, badri, pavka, ciușknia, ca berzunul, na, esegiș. Și am ocrit de bogaclor, da, nu, pe tanta, dar nu, bici, oni muzeumi. Titur de bata, s-a curat că bohtepa, Sakartvelos tvisit, da archemili aravtva ro ekhla parigam chavidet khemodgen sakmoferitso darbashi ro ekhla pandemiis tsleps ar vekhebi am ur tsels da tveshi 2-je 3-je ragats 150 katsamdi 120 katsi 100 katsi arachevlobis sagamoebi kulturata shekhvedra ro khvia tan arseboba ro khvia tanalboba ro khvia Exuperi ro ambobs ro me 20 saukuneshi qvelaperi gaachine 30 tsleps Evropas Ertatete adamemnuri urtetobebi aris ro popunebis sagani. Es chventvis popunebis sagani kidev ar aris. Qupitia chven da is unda shevinarchuno da eset sagomebi izqoba zalyan kulturis ashe tvat sva sva sferos movatseta ebrailebis kartvelebis da gvavitsqdeba moklet ai am shenobis garetke ra xteba im 2 3 4 shartis ganglobashi Vazlev, tu s-a șovul deci, a rus, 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 a Care danat skiet oboda magram. Ui ram hela darbazia kat. Șuenieri darbazia. Tak. Eteva dahovit as uzdati, as ormuci, as ormuzdati kacida. Nu are ce lubri, ragața hteba, mokrat. Cervlebi, mhatorebi, ugazebi, patriarhi, ciandebuta, tavrovi, schalhita, moklet, sazogatoreba.
Da, egeti gonistie pe biscareșe, muzeumi, iseti tot cali vegarare. Da, iar vegarare. Da, iar vegarare. Da, iar vegarare. Da, unda vegarare. Da, iar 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 vegarare. Da, ideea, secundă, armă, când e lida, martat, zalem, mai harepsrom, mai cavaton, eva, baba, lașilis, organizația, misi, când o nevobit, s-a plios cartel, da, cartel ebreu, cartel tata, cartel ebreu, ta, negovrobis, asociația ta, i kribeba, i motoși, orge, samger, este iară ce le brevi, s-a zogat de beba, da, avice, aris, martat, edisi, fota, se paroli, urtierti. Alian Karki. Ai învățat să arăți, să arăți pe urmă centrul de capacitate și cine a betonis gămul nevis. Ai am dedabuzze, da, ai am schivebze, da, im ruvat, scoil sveți arăți, da, puțin e bune, este uzar materii, da, pe bubă. Da, ai am tăsăzări, ești inovație, mă gândesc nebat, mă gândesc că au fost mizorul din Europa și eu că arăți arhitectura și ce modis. Da, acasă, mă pretam, tu asta ai zis, citați, s-a curățat. A, te-ați scăzut tot cu metul zeus, ho? A, te-ați scăzut tot cu metul zeus. Zangar. Iba tot nu. Ho, ehla. Mă plet, că poate jebit, dacă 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 poate jebit, Bitsk srom, și ai modgam pe hiam și s-a nișinat stiv. Ei, bă, tot, te dice am un ebit, că m-a spus de lipsă. Era și s-a nișinat stiv. Și mă gled, te șegi, bă, tu le-am avut. Dar rodis ahdgai, e șenoba. Te șegi, rogori cu ce, tu, otul a tornat te s-a hotinit. A că e cu otul s-a tunat, dar dacă te buri, culturii s-a ministrus cursebi. Da? Otuda tornetulis, uzat octombrie, s-a făcut mașină de premier-ministru, m-a tăiat Heli Ardeni și Sahel. Da, Zaneba și Ari Rom, Ard Gesu. Mere și Arna de Sisko, ghide pe Zaneba, m-a vrut. Puli, mere și Veța de Tro, dacă și revolte Israelis Ramden, reprezentant, cum da, mi-a urtit tova, a grăit Rocic de spontan, a grăit, nu știu, te ghi, o tepis, nu li. Da, uriata stormețeals, Mițorus, patriarh Magdalenis, me Moscov și da, me upe Dimitris, mi se zice un șili romaris rom, me pe tega nu sunt nevoie, unde ga uge pe tebe, me vale pa, vata me upsi te învăras me oris, ca nu sunt nevoie să tacă și lebi, dacă mă legam voi ce mi se gine, vata me upsi să acum mi se idum. Ata și da sunt de citmețe, se ghida sa pauta, e da sam zdorțeals, te învăras me oreta, Patriarhii soțineba i-o daris, mati nește pe scadnul său nebada, muclet tăli regi. Oda, muclet, la cot, cooperația svatare, de când se bate Academia și da, mire ca avem rom, avem movetit arhitectore, vin arhitectore, vidă, tu ne, ceamle tu ca și el, nu tu ea, mașina de premier-ministru, și atunci o să-ți gomore pe șef, mi-e dar lui Sobe, hoagă, da, mu-o examinul. Ivan și el zice, sau varita, Mă gândesc că ești unde s-a grăbit atunci când persoanele bine merită. Moscovici da, și medivă da, algo moveti marta taicu cu care taicu s-a mișcat bata. Ai altă taicu la care urci da, cu pites muzeu. Da, eu nu știu de tormet ida noria ta tormet. Iar da, dan te dan greu vitare băși trali ce am odiu da, toli ce am odiu da, care zuzu nevda, agure bicio da. Expoziția se setează. Nu, Am să te uiți gândul pe cei români, dar ce vi s-a văzut, nu? Nici nu vă ne-a cuvânt nici atunci. Mi-i
საკუთარ თავთან სასაუბროთ, მოდით ესე ვთქვა, ჩვენ ქართველები უნდა ვესაუბროთ ჩვენი კარგი პოზიტივით საკუთარ თავს, რაც კი თუ კი გაგვიკეთებია რამე. თუ კი მართაც ის რაღაცის ვენახის სამშობლო ვართ და ვინის სამშობლო ვართ თუ იმ ასე თქვა, ფუტრის სამშობლო ვართ თუ ურემის სამშობლო ვართ თუ ასე შემდეგ და ადრესამოწყვეტილი კულტურების და ბრინჯაოს ხანის და რკინის ერთ-ერთი შემუშავებლები არასამთავრობო თუ ადრე ქრისტიანობის ასე თქვა პერიოდიდან მოკიდებული თქვა და რაც ეს ყველაფერი და იგივე ეს ურთიერთობები მსოფლიოში არ არსებობს სამწუხაროდ, ხო? Aris, colegul, ceabra, ragața, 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 romeri, smiu, rebelie. Pirata, ce am tuit, dar am artopirat. S-a zgot de viva. Ese, ce mi s-a zgot, zalea, gaugebrat. Ce am tuit, sari, mi s-a rebi, es formula, romeri, s-a bisura, pe șema, ce mă uctează, s-a scoșit, batul m-a ulicna. Pepkist, pausnis, personologul, vegmire, personologul, ce se pe bise, s-a hepat, dar s-a interesat. Atara cigrake, cigni. Da, e ca aris formula homo moralis, ara homo sapiens, ara opris. În mijlocul ce se ia, dedam ita opit, cu homo sapiens, mă ho. Homo moralis, da, e ce am tis aris didebuli. Tanes fenomeni, managmoacina, ველაზე ავადმყოფ ადამიანებს შორის, ვისაც მენტალური პრობლემები აქვთ, ცუდად არიან და იმათშიც არის სილამაზის და ცნობიერების შეცვლა. Და ეს დაგონახა სწორედ აი ჩვენი ვეფხისტყაოსნის მიერების საშუალებით, რომლებიც არსებობდნენ ჩვენაერები იყვნენ ისინიც მე-12 საუკუნეში. ეგეთი გოგო ბიჭები ჩვენ რო ვართ ახლა. Და იმათში დაინახა იმ ტარიერში, ავთანტეში, იმ ფრიდონში, ამათურ თეთრობაში, საერთოდ რაც კი არის ვეფხისტყაოსნის ჰუმანიზმი. Და როდის კიდე ara rodis rodis kalisa da katsis tvat aset fenomenits da urtiertobebi kho da raits me mimachnia ro kargi sakme gaketsa tsalian da namdvilat tan sheileba tvat asets ro rogorts ikna gaketda intoro me tsarmomdgani es 4 tseli ra katastrofa ikneboda rotsa araferi ara gak amkhela shenoba gabaria bosats esrigebelia da ingreva shen tvalts და ეს რეალურად ინგრევდა, ეს ცეოდა, ეს ჩამოვარდა ერთ ბაგურზე და ეცა ცველოს, ცველი წყავდა თანამშრომელიც, ეხლაც არის ბატონი კიო და კინაღამ მოგიკლა კინაღამ. ვის არ მიმართეთ ეხლა მე თქვენი შენებართვით არ დავასახელებ ეს ძალიან ცნობილ ფონდს და მას გავგზავნით 92 წლის, არა უკვე 93 წელს უკვე აღდგენის შემდეგ რო ესე თქვენ მოვიყვით და ესეთ პასუხი მივიღეთ, რომ დიდებული კარგი აზრი გაქვთ, ვიდეო და გაგაზრდეთ რეკომენდაციას ადგილობრივ ავტორიტეტებს დაუკავშირდითო. Და მეც ასევე ჯენტლმენურად უპასუხე, რომ დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივი პასუხისთვის.